საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა სეზონის პირველი ეტაპის ბოლოს წინა მნიშვნელოვანი შეხვედრა გამართა. ცხეთა პარკზე გამართულ საქართველოს 33-ე ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 4-ის თეთრი ჯგუფის მეჩვიდმეტე ტურის შეხვედრაში ზემო იმერლების საფეხბურთო კლუბ ვიტ ჯორჯიის მეორე გუნდს ესტუმრნენ. ამ შეხვედრას ორივე გუნდისთვის უდიდესი პრაქტიკული მნიშვნელობა ჰქონდა. მეტოქეებმა თამაში ფრთხილად ერთმანეთის დაზვერვით დაიწყეს, თუმცა პირველი ტაიმის შუა ნაწილისთვის სტუმართა სათამაშო უპირატესობა გამოიკვეთა და ისინი ზედიზედ ორ ეპიზოდში ძალიან ახლოს იყვნენ ანგარიშის გახსნასთან. ვიტელთა საჯარიმოში მყოფი ნოდარგა ჩეჩილაძის დარტყმა სასწაულებრივად მოიგერია გოლკიპერმა გიორგი ანდრიაძემ, ამიტომაც ტაიმი ნულოვანი ფრით დასრულდა. მეორე ტაიმი უფრო სანახაობრივი გამოდგა. ტერიტორიულ და სათამაშო უპირატესობას ფლობდნენ ზესტაფონლები, რომლებიც რამოდენიმე ეპიზოდში გოლის გატანასთან ახლოს იყვნენ. თავის მხრივ ასეთი შანსი ჰქონდათ მასპინძლებსაც. მატჩის ბედი დაპირისპირების მიწურულს 84 წუთზე გადაწყდა. მარგველთა ხანგრძლივი შეტევა გუნდის კაპიტნის ნოდარ გაჩეჩილაძის ეგრეთ წოდებულ ცხრიანში უძლიერესი დარტყმით დასრულდა და მატჩი ზესტაფონელთა გამარჯვებით ანგარიშით 0-1 დამთავრდა. ეროვნული ლიგა 4-ის პირველი ეტაპის დასრულებამდე ერთი ტურით ადრე. უკვე ცნობილია, რომ სეზონის გადამწყვეტ მეორე ეტაპს ჩვენი გუნდი 24 შესაძლებლობიდან მოპოვებული 17 ქულით სატურნირო ცხრილის მეორე ან მესამე პოზიციაზე დაიწყებს. როგორც ვიცით, 2022 წლის საფეხბურთო სეზონში ეროვნულ ლიგასამში წლევანდელი ტურნირის საუკეთესო ოთხეული ასპარესებს. ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 4-ის თეთრი ჯგუფის ბოლო 18 ტურის მატჩი ზესტაფონი 30 სექტემბერს გამართავს. ზესტაფონი ხელვაჩაურის მაჭახელას უმასპინძლებს. მატჩი დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე გამართებოდა 15 საათზე და 30 წუთზე დაიწყება. აღსანიშნავია, რომ ასევე საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 4-ის წითელი ჯგუფის შეხვედრა გამართა ხონის ზიმერეს და ზესტაფონის მარგვეთს შორის. მარგვეთს აუცილებლად სჭირდებოდა გამარჯვება, რათა ხუთეულში დაეკავებინა ადგილი. შეხვედრის მეათე წუთზე მასპინძელთა კარში დანიშნული 11 პეტრიანი გიორგი ფანჩულიძემ აქცია გოლად. 27 წუთზე მასპინძელთა კარი კიდევ ერთხელ აიღეს და ამჯერად გოლი თორნიკე დარსველიძის ანგარიშზეა. მეორე ტაიმში ანგარიში არ შეცვლილა და 0-2 ასე დასრულდა მარგველთა გამარჯვებით. ახლა ყველაფერი დამოკიდებულია ბოლო ტურზე.